მოგესალმებით, მე გახლავართ ბადრი ჭელიძე, ეკომიგრანტთა საინიციატივო ჯგუფის ხელმძღვანელი, ეკომიგრანტთა ინტერესთა დაცვის კოორდინატორი გახლავართ, ვმუშაობთ დიდი ხანია ამ თემაზე, ვცხოვრობთ ჯავახეთში უკვე მე-15 წელია და დღეს ის პროექტი, რომელიც დღეს ხორციელდება, ეს არის დემოგრაფიული მიმართულებით, რომელიც აღორძინებს საზღვრისპირა სოფლებს, საზღვრისპირა რეგიონს, რომელიც ფაქტიურად დაცლილია და ჩვენ ვცდილობთ, რომ აი თუ მოგვეცემა სტიმული და ეს პროგრამები იქნება სრულყოფაში, ჩვენ შეგვიძლია რომ სამება თავიდან ბოლომდე აღვადგინოთ. ოღონდ ამას სჭირდება, რა თქმა უნდა, კომპლექსური მიდგომა, საჭიროა როგორც განათლების სისტემის, სოფლის მეურნეობის, ანუ ყველა სტრუქტურის ჩართვა ერთობლივად, რომ აი შევქმნათ ის ბაზა, რომ ამ ხალხმა უკან არ წავიდეს, იმიტომ რომ ჩვენ არაერთი მაგალითი გვაქვს, რომ დაახლოებით 2007-8-დან დღემდე 165 კომლამდე დატოვა ჯავახეთი საზღვრისპირა რეგიონიდან და ამიტომ რომ არ განმეორდეს იგივე პროცესი, ეს უნდა იყოს მართული მთავარი თემა. არის ეკომიგრანტთა მართვის სწორი პროცესი, რადგან აქ ჩამოსული მოსახლეობამ იგრძნოს, რომ ის ქართველია და მშობლიურ მიწაზე ცხოვრობს და სარგებლობს იმით, რაც ყველა ნორმალური მოქალაქე. მე ვარ ზია საგინაძე, ხულოს რაიონის მცხოვრები. თავის დროზე ჩამოსახლებისას ბევრი წვლილი მაქვს შეტანილი და დღეს კიდევ ეს ახალი პროექტი რომ გავიგე, მორალური უფლებაც არ მქონდა რომ არ ჩამოვსულიყავი. იმიტომ რომ უკუმიგრაციასაც აქვს ადგილი ბატონ ბადრიმ რაც ბრძანა ბატონ ბადრიმ, უკუმიგრაციას რაღაც გარკვეული პრობლემები აქვს და მე მგონი ეს პროექტი დაეხმარება ამათ მიწების მიღებაში, გაფორმებაში, ხო და უკუმიგრაციასაც არ ექნება ესეთი, არ დაურჩება ადგილი. ძალიან კარგია, მისასალმებელი პროექტია, ეს წამოწყება ძალიან კარგია, რომ არა ბატონი ლევანი, ალბათ არავინ არ იყო მომკითხავი ამ სოფლებისა და ამ რაიონებისა. არის აჭარაში საამისო რესურსი, რომ კიდე ჩამოსახლდეს ხალხი და დასახლდეს და სამუდამოდ მიიღოს საცხოვრებელი ადგილი აქ. მე გახლავართ ავთანდილ ნაკაიძე, წლების განმავლობაში ვცხოვრობ ახლა, ბიოლოგიის მასწავლებელი ვარ. ეს პროექტი, რა თქმა უნდა, ძალიან დაგვეხმარება აქ მაცხოვრებელ ქართველ მოსახლეობას, იმიტომ რომ რატხან ხელის შეწყობა არ მიმდინარეობს წლების განმავლობაში აქ მაცხოვრებელ ქართველ მოსახლეობაზე, რა თქმა უნდა, ხდება უკუმიგრაცია და გააჩერებს აქ ადგილობრივ მაცხოვრებელ ქართველ მოსახლეობას, ასევე სკოლებს, რაც შეეხება სკოლებში ბავშვები აღარ რჩება და მოწყვლადი ჯგუფად, ერთგვარ მოწყვლად ჯგუფად გადავიქეცით და ამ პროექტით ალბათ აუცილებლად გვექნება შესაძლებლობა იმისა, რომ მომრავლდეთ აქ მაცხოვრებელი ქართველი მოსახლეობა და ჩვენ კუთხეს, ჩვენ მხარეს, საქართველოს ერთ-ერთ გამორჩეულ ლამაზ მხარეს ვუპატრონოთ. ჩვენ აქ ვცხოვრობთ 90 წლიდან. ძალიან ბევრი ჩამოვედით ქართველები, 73 ოჯახი იყო, მაგრამ დღესდღეობით 10 ოჯახი დარჩა, 10-იც სომეხია. 20 ოჯახი ცხოვრობს. არაფერი არ არის აქ, არც ეკლესია, არც არაფერი. ძალიან გვინდა, რომ ერთი პატარა სალოცავი და პატარა ეკლესია გვქონდეს, რომ მივიდეთ და ერთი სანთელი ავანთოთ და ვილოცოთ. 20 წლის წინ იყო მამაო ჩამოსული, მან თანხმობა მოგვცა, რომ დაგეხმარებითო და გავაკეთებთო, მაგრამ ეს არ გაკეთდა, ადგილი გვიკურთხა და ახლა იმ ნაკურთხ ადგილზე მივდივართ, სანთელს ვანთებთ და ვლოცულობთ და ისე არა გვაქვს და ძალიან მოხარულები და გახარებულები ვიქნებით თუ პატარა სალოცავი გვექნება და მივალთ და სამების სახელობის. სამების სახელობის ეკლესია და მივალთ და ვილოცებთ ჩვენ საქართველოზე და ჩვენ ქართველ ხალხზე. 2019 წელს გამოვთხოვდი აქეთ. აგერ ხედავთ შედეგს. ოთხი შვილის დედა ვარ. და ვიცი, ყველაფერი ნელ-ნელა, კი რაღაცები გვიჭირს, მაგრამ ძალიან კარგია ჩვენს აქ ცხოვრება. აგერ გზა გაგვიკეთეს და კიდე გვახარებთ და გვახარებთ რა, იმედია რომ ავშენდებით და რაღაცა ჩვენც გვექნება და ჩვენ შვილებიც მომავალსაც რაღაცა წარმატებული მომავალი ექნებათ. აი ეს ვის მოქვთ აქ? ანუ კოსტავას ფონდები არის, ეს ჩემ მეუღლე აქ ძალიან დიდი ხანია ცხოვრობს ბავშვობიდან და ასე წვალებთ რაღაცას გააკეთა და დღემდე ვაკეთებ. კოსტავას სახელობის ფონდმა და მერე თქვენ ხელი შეაუბრეთ. კი, რა თქმა უნდა. დახმარება სხვა იყო რაიმე ისეთი რომ აი დასახლებაში დაგხმარებოდნენ? არა, დასახლებაში არ დახმარებიან, მაგრამ ღმერთის წყალობით ჭერი გვაქვს და ვცხოვრობთ. გაიხარეთ, გაიხარეთ. ჩვენც ხელი გვაქვს, ფეხი გვაქვს, უნდა გავანძრიოთ, რომ რაღაცა გავაკეთოთ, თორე ისევე რომ ფონდავას კოცს უყუროთ, რომ რაღაცა დაგვეხმაროს, არა. მოგესალმებით, ჩვენ ვიმყოფებით ნინოწმინდის მუნიციპალიტეტის სოფელ სამებაში, სადაც აგერ ვხედავთ ნანგრევებს, რომელიც არის განადგურებული და გაპარტახებული სხვადასხვა ხალხის მიერ, რომელსაც ყურადღება არ ექცევა და ეს ადგილები ეკუთვნის კოსტავას საადგილმამულო საკანმიდამო ფონდს, რომელსაც არ გააჩნია სახსრები იმისა, რომ თვითონ აღადგინოს საკუთარი სახსრებით. ამიტომ მე კოსტავას ფონდი და ასევე მეც დიდ მხარს ვუჭერთ დემოგრაფიულ გაჯასახების პროექტს. ამ ორგანიზაციას იმისთვის, რომ გვაძლევს იმედს იმისა და პერსპექტივას, რომ აქ აღვადგინოთ ეს სახლები და ჩამოვიყვანოთ და ჩამოვასახლოთ ხალხი, რაც ხელს შეუწყობს ამ სოფლის გაძლიერებას და გაჯასაღებას და უფრო დიდ პრივილეგიას. ეს არის ოპტიმიზაცია იმისა, რომ ხალხი მოვიდეს, იცხოვროს და ამით სხვა ხალხს მისცეს მაგალითი იმისა, რომ გაუჩნდეთ სურვილი, რომ აქ იცხოვრონ და იარსებონ. ჩვენ ვიმყოფებით ეხლა სოფელ სამებაში, ეს არის ნინოწმინდის მუნიციპალიტეტი, პირდაპირ სომხეთის საზღვარზე. აი და ნახეთ ალბათ, ესე იგი დაცარიელებულია სოფელი, დანგრეული არის სახლები, არის მერაბ კოსტავას საზოგადოების საკარმიდამო ნაკვეთები და რამდენიმე ოჯახი ცხოვრობს აქ. ჩვენი გათვლებით, რაც ჩვენ შევადგინეთ, ეს არის დემოგრაფიული უსაფრთხოებისა და ეროვნული მდგრადობის სტრატეგიის შემადგენელი ნაწილია, რომ საზღვრისპირა დაცარიელებული სოფლები იქნეს აღდგენილი. ჩვენ აქ სპეციალურად ჩამოვედით, აღწერას ვაკეთებთ ამ საკარმიდამოების მდგომარეობისას და ასევე იმ მობილიზებას უკეთებთ იმ ადამიანებს, ეკომიგრანტებს, ასევე რეპატრიანტებს, რომლებიც აქ უნდა ჩასახლდნენ. ეს ძალიან დიდი ეროვნული საქმეა, ამიტომ ამაში ყველა არის ჩართული და ჩვენ ვფიქრობთ, რომ სახელმწიფო თავის წვლილს ამაში შეიტანს. აი ეს დანგრეული სახლების ნაცვლად ახალი სახლები, სულ ჩადგმული სახლები უნდა ჩაიდგას, სადაც თითოეულ მოსახლეს მიწა ექნება, უზარმაზარი რაოდენობა მიწის არის გამოუყენებელი, ეკონომიკის ბრუნვაში არ არის მოქცეული და ეს სამების აღორძინებით და სულის ჩადგმით, რო იტყვიან, ამ პროცესს საწინდარს მივცემთ. აი ეს არის საპილოტე პროექტი და გავრცელდება სხვა ადგილებშიც.